BART train to a tour bus. Still the same game except I'm pulling more sluts, more butts. მოგესალმებით, როგორ ვარ, მე ვარ ძმანა და დღეს ჩვენ დღეს თამაშობთ ARK-ს პირველას და ერთად მესამე. აი! გამარჯობა. ესე იგი, ჩემი ხმა თუ გეუცნაურად ან რამე მასეთი ახალი მიკრო მოგდა და არ გაგიკვირდეთ. ესე იგი, და მოდი ხა დავიწყოთ საპერსონაჟის შექმნა. ნუ ARK. აი, ARK შემოდიხართ. ჯერ ეს ის შექმნით პერსონაჟი. ესე იგი, წვრილი კისერი მაღლა, აი ესეთი რა, აყლა წვრილი კისერი მაღლა. კლინჯი რაღაცა კისერი რო ქონდეს. ესე იგი, დიდი ძუძუები, ეს რა არის, ხრებიც არა, ხრები პატარა. არა, დიდი ხრები მინდა. განიერი. ფართო. დოინჯი თუ რაღაცა დიდი. დოინჯი. მაღალი დოინჯი რა არის ვაფშე? ეს მაღალი დოინჯი რო ქონდეს. დოინჯი რა. შენა შვილო ალა უთხარა ხა. დიდი მუცელი თო მორსულა და მიროდასგან. და მაღალი. ითომ NBA ვოლტია. ფეხები წვრილი, ეს რა არის? აი ეს განიერი. წვრილი ფეხები. აი განიერი, ისე თქვა რომ რაღაც ძალიან ცუდი გააკეთა ამ დამპალვა. რა გაუკეთე განიერი? თქვი. ეს დიდი ხელები ასე. დიდი ხელები, დიდი განიერი ხელები გაუკეთეს რა არის? სახე დიდი განიერი ხელები? თავი მაღალი. ხო მაგიდი მაღალიო ეს ბოტოქსი და ეს თვითონ ის იმანო ყვინა დაიკეთეთ კაც რომ ყვინა აღარ მოხსნა რა ქვია ეს ბოტოქსი ჩავარდა 7 წლის რო იყო ბოტოქსი ჩავარდა დიდი სახე კარჩი ესე ჩვენ დიდი სახე იცი როგორ პონტო ბავშვი ხო იყო არა და დაიჭირა იმან რა ქვია ის რო არის კუზანოობა და გადაუჭიმა ეს სახე გადაუჭიმა სახე ბოშე უნებოდა არ გინდა ბიძია კუზანოვი ამაკე დაიჭა და უჭიმა და უჭიმა კაი და სახელი დავარქვა და ბუნე ფის სა ბუნები შეცდომოდა დავარქვა არა სიმართლე არის ქვედა ტირე ქვედა ტირე დათქამ ქვედა ტირე დათქამ ტომო და კრეატე არა და სოუზონა სამში გაჩდები ისევ what the fuck მეგობლიებო ესე იგი მეგობლიებო ლა მოხდა მირველა აგდებს ტერადონს აჰა და აგდობა ტერადონი გააქვს სადელი გააქვს ვიშოვი კაცო რა უნდა აი წავედი მე ციტინი და კერატინი უნდა ხო მას შევისწავლოთ ხო და ეს ტრაიპს გავაკეთებ ახლა და მოგიწევ რა დავარქვა ტრაიპს ჩემ ტრაიპს შემოდი შენ არა მერე პენდროს ვერ იმას ვიზ. ხედო? ხატერ დოს ვერ. ბატონო ან კანდოს ხარ მოვთხინიერებ. და ეს ერთი თი. გაქანები უნდა არქვი რა, ტრაიპს. აა დავარქვი უკვე თუ გინდა შემიტყვინე არ შემოხვიდე ბიჭო. მოდი მოგიწვი. შენს უკან. შენს უკან. ვიძლიერებ მაცა, აუ. ტრაიპს შემოდი ერთი წუთი. მე და მიიღო რაღაცა ნიტო პერსონაჟი რაღაცა დაქნეული პერსონაჟი ვიყოთ მაგრამ დაიკინე დაიკინეთ მოგეშვებათ რა ბიჭე ხო რა ვის უფრო მაგრა დაიკიდებს იმას უფრო მაგრა მოეშვებ აბა ერთმანეთს შევეჯიბოთ მე ხვა უნდა ავიღო მაიცა ხვა ოღონდ ყველაზე მაგრამ კიდი კაჯობ ხვა ესე ხალხო ქვას რა ვიპოვით მე რომ დავკრავდეთ აი ეს რაღაცები მოდი შევისწავლოთ ალი აი ეს არის დაგვიდება კარები ესა ჩესტი და ეს რა არის პავსი კიო კერატინი ან ჩიტინი ხوار 25 არც ერთი ჯერჯერობით ჯერჯერობით აუ ჩემი მენა ასე იგი ძალიან გიჟი გახდება კიო აჰა კაი რაც გჭირდებოდა თითქოს ყველაფერი შევისწავლოთ ეხა რა გვი აბა ეს იო ტრაიკი ვიპოვეს იო კერატინი ან ვუდი გაქვს ორივე მაქვს კაი ვუდი მომეცი ფიბერი? ფიბერი ავიღე უკვე 5 მომენტი სათხარ. ის მოვკალი ყუ. კიდე გინდა? დარკობერი არ უნდა მას. არა. აი X ასი არის რა ჩემ ფიხებად. უნდა დარკობერი, ხო, 50. ე, არ დააძინო შენი. დარკობერი. არა, სტიმპერია ჩამე.
გაქრენ არ გქო? გქო კეისად არის. ამ მომენტში უკვე. ხე არის პტერანოდონში. ხე არ მინდა. ამ რა მინდა? ჰაიდი მინდა. აჰა. ეგეც პტერანოდონში. ჰაიდი, აი, უხ რამდენი არ მინდა ამდენი. არსამდენი. ამ ჩემფეხებს გინდა თუ არ გინდა? აი, აი ეს გედგა გვერდზე შეხედე. და ერთი გარტყმაა ტიპი და და ეს მე რა უცოდი სადი ყო ეგა ეხა დავინახე 2200 ეს ეგ ეხა ხალხო მე გარეთ როგორ უნდა მოვითვლოთ დაწე ფიბერი ავიღოთ ეს ეს დავკრაფოთ ლოლ ეს ეს დავკრაფოთ ეს ეს დავკრაფოთ დაგვერხა უნდა მოკვდეს ეს პანდონ რატო შეხედე რატო რატო კაპაკული იყო და ვაფსაშებოდა აუ გავუბაგავ სახეს აუ კაია რომ მოკვდა ერთად მოვითვლიეთ აჰა ეს იგი ესე შავ არის ჩავასოთ რა გარდა და კუდის დავაფარო კიო კიო ის ნახე კიო შეხედე რაკე მოკალი როგორ ბიჭო არ მქონდა სიცოცხლე გაძლიერებული კაი რა იო ოდიში მარა ჩემ ჩემში მონსტრი რა აღვიძე და ეხა ერთ თუ ეგ მონსტრი თუ გამოგეკი და მომკალი ხალხო აი ეს მოთვინიერ და ჩვენი ტერადოლი დავადგით უკვე სადლი დავდი შევაშლე და გავფრიდეთ და სადმე კარგად ფილას ვიპოვოთ საფრის ასაშენებელი წამომირო მოდი ეს თუ გააძლიერე და ჯერ ეგ ჩიტი ჯობია და მე დავა პრაკაჩკოთ რა ესე იგი არანაირი ხის კედელი მინიმუმ ხვა მაქსიმუმ ხვა მაქსიმუმ ხვა ნაჰაჰაჰა ისე მომიშვი ა გეი გაიღი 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 გამოიღი გაიღი გაიღი აბა და ისე ერთი წუთი ერთი წუთი დაიცადე ერთი წუთი ჩემოძმაო ჩემოძმაო ჩემო ჩემო კედლის მეზობელო ერთი წუთი და წნარდე გაიღი გაიღი აბა ეხლა წადე გაიღე ანუ გადი და შემოდი მიდი წადე ანუ და კარები სატრაკა გადი აბა ერთი წუთი. ერთი წუთი გადი. ის ხეთ გადავაკეთე? ერთი წუთი გადი, რაღაცას ვერ თქავ, გადი. არა. გადი ერთი წუთი. რატო ვერ თქავ? აჰა, ეგერ დავდგი. აუ, ჩემი სახში როცა ვინმე რაღა იმას ვერ თქავ რა, გადი ძალიან გიშობა რაღაცა. არა, ამას გააკეთე რაღაცა, პროჭულა და მე, აკაი და ფაზა. დახარავით. ერთი წუთი არ შემოხვით. ანუ ისე მოწვა რა რომ დავამთავრე ესე არაფერი დებილობას არ ვაკეთებ. თუ რაიმე დამაკდა პეანდოი თუნდა ამიყვანო და გადამაკდო აქედან. როგორც განა უაფში სადღაცა. დაიცადე. 1 მინუტ პლის ხვა დამაკლდა მომიდან თუ წამიყვან. წამიყვან. ამ პეანდოი მომის უაფში დაშ პეანდო. გამა და რაღაცა იმას ხედი რა მე დაუწე ხარ ჩემპონში პლატაო და რაღაცა ანუ რო ვიღარ დამიბრუნა პასუხი რა სიმართლეს შეეუნებოდი ყველაფერს ასაც შეეუნებოდი პასუხი რო ვიღარ დამიბრუნა გამოდ გაკვეთილი მოყევი არ ვიცი მე ორიანიო და ფილებს გავცეთ ორიანი არ დამიწერა თქა დრატყოთ როგორ ხა დრატყოთ მიჭო არ მეოსება მაგის აკვეთილი თორე როგორ გაკვეთილი არის ძე ველჩა ისტორია არა პრატ. აბა. რუსე იყება. რუსული. ეჩე. ბიჭო ეს ცირავს რა ვერ მოუწი. ჩვენ ის რაღაც ანომალია, ტრაბლული და ვთიღება იკეტება ბიჭო. რა? სერიოზულად? რა. ტრაბლული. რა. ტანდონებთან ასასვლელი როა. მე? თავის თიღება იკეტენ. და რა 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 მოდი და გაჩვენებ არ უმალია სული ხოლობ შიგნით და ანგლიოთ ეგ სახელმწიფო დავაშენოთ სული ეს სული ერთ სულს ვიცნობ ძმან აქვია ბიჭო ტვის მიჭამს ხოლმე მიეკას მიდიშოს მიეკას მიდიშა ამასია ბიჭო ხამე არის რა და მიერეკავს არ დაპრესნე ვიფიქრე და გესილო ვიფიქრე შენა შულო ალა 4 ხარ ხარ ვინ დაგეცავე კითხები დაგვეცნე ვინ დაგვეცა დაგვეცნე ხამი 4 საათზე მის და ორი კი არ შეგვიძლია არ კი ვითამაშოთ შემოდიო
გარდი აი მაგ ეგ არის ჩემი სამარცხვინო ისტორია. რატო სამარცხვინო? სამარცხვინო აბა ღამის 4 საათზე უთა გირეკავს ვინმე არკი შემო კვიტევენო? კვიტევენ შემოდი არკში აბა რა არის? მოგეკითხე მაინც. როგორ ახალე? შეაბაგე. ეს არ მიახი ხარ ეთქვა რა. შეაბაგე ძიცოდი. აი ცოდი. აგა ياتგან იცოდი. დაიცა. აუ ბლეც. აუ აი. აი. ეხლა мама ყავს ვიგე თუ მაგრამ. სპეის დააჭირე და ისე უფრო ლამაზად ჩანს. აჰა. და რა გატყვეფ ერთ ეგიოს იმახიჭია. ოკ. აი ეს აი ეს გადახეთ აქეთან. აჩა ესეთი რაღაცები ვა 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 ხახი ხდება. ეს რა ისეთ რაღაცებია, მოდი შეგვითაც შევიდეთ, ხო? ვირო. არა. არა, და შევიდე და რაღაც ჩვენს ხშირს რაღაც ანომალია, კარები თავში თიღა, მივალთ. აი, გაიხო. გადი, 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 გადი. აჰაჰაჰა. აი, გამო შემომიშვი. ესე შეგვიდან აი ეს რაღაცები დაუდგით აქ რაღაც ნარკობერების ისინი და ესე, ნუ შეგვიდან მოაპირკეთეთ, მოალამაზებთ და წამოვიდეთ მაღლა. საიდან? ეს. აი, კაკაც თავში გაიღება ეხლა, ხო? მომსახურე პერსონალი დავაყენეთ, რა თვეში ასლას უხდით. ხო, ესე იგი. აქ გვექნება ტერადონების დრავი, რაჩიტები და რაღაცები, ათასი რაღაცები, თუ გვეყოლი მას დაფრინავს ან რამე ეგეთი. ყოლას აქ მოათავსეთ და ანუ ისინი ტერადონი რომელია? აი სა ჩემ ტერადონი. და ანუ ასე, ავალთ ტერადონებს როგორ გამოვიყოთ, ხა მოდი განახეთ. ცოტა რა. გაიჭირე ჩემი დარწმული ტერადონი. მაღლა აწიე და ეგ არის. ო. რანო ბოსავი. დააყენებული მყავდა ბიჭო რა გინდა. აი ესე რა, ასე ავად. ვაიბე. გადა მოვარდა. არა, ზედوار. ნახე ზედوارე. ოში. და იხმარი ძმაო. სახლია, გარეთ გა, what the fuck. კაი, ესე იგი, ნუ ასეთი სახლი არ ზევიდა კიდე. ვარ აქვს რაღაცა? წამო, მე დაგშავზე ამოთ, წამო. ხედები რაღაცეები აქვს რა გარჩი. ვიდი აბა. აი მე გაჩვენებ, წამო აგიყვან გაჩერდი. ეს რითი იღება ფუტი? შენი ჩიტი გააჩერე თუ მე დამსდევს. ნახე, ზუსტად დავა პარკინგე. ედაო, პარკინგის მამა ხარ. ამიყონ შენ. აი. რა გიდებს ამ სიმძიმე? ვერ მწევ. გადაყარე რავი, რა გიდებს? მაიცა, მაიცა, ნერვი მაქ. აა, 10000 ქვა? აა, 17000 ქვა მაქ. არა საიდან? სულდა. დაი ზევიდან ასეთია რა. ოპ. აი ზევიდან ასეთი გამოვიდა. და ანუ მე დამირულა ამ სერვერზე თამაშს ვაპირებთ ზოგადად, ვიცოდეთ. ეს დავხუროთ. ქლოუს. თუ შენ ვერ ჩავასარე, გამიჟე. აი ესე. მე დამირულა როგორც კაი ვაპირებთ ამ სერვერზე თამაშს და ანუ აი რაღაცა უნდა თქვათ ამ სერვერის სახელს არ გეტყვით. ოპ, ჩავსტარი. ვარა, ვერა. არც escape-ს არ უნდა დააჭირო. ხო, ვიცი. ნახე, ჰაერში დავკეტე. ესე იგი, მოდი ეს ვიდეო ამით დავამთავროთ მირველ. თქვენთან იყო ზმანა და მირველა. გამოიწერეთ ჩემი არხი, გამოიწერეთ მირველას არხი და ანუ როგორც კი ავალ 2000 გამოიწერეთ და აი დაველოდები, აი 1999 როგორც კი იქნება და 2000 როგორც შეესრულდება. და რენდერებული, გაკეთებული, დამონტაჟებული იქნება უკვე 2K-ს სპეშალ ვიდეო თუ რაღაცა და დაწერთული იქნება ჩემ არხზე და ესე იგი მალიჩქარს გამოიწოთ ჩემი არხი და დაალაიქოთ ეს ვიდეო. აბა კარგად. დასასრული მაგარი იყო. დავს. Bet goodbye. Bet.